ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია პატარა პოლიტიკა და მე რუსამაჩაიძე ვარ. დღეს ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო თემებზე, რომელიც ეხება რამდენიმე თემა გვაქვს, რაზეც ვმსჯელობთ უკვე ანალიტიკოსებთან ერთად. პირველი თემა ეხება პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებისათვის ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული ხელშეკრულების სისტემაზე გადასვლას. ეს რას ნიშნავს და რა ცვლილებებს იწვევს, რა შედეგები ექნება და რატომ შეიძლება იყოს ანტიკონსტიტუციური, რაც მე პირადად მგონია, რომ ანტიკონსტიტუციური. ამაზე ჩვენ პრეზიდენტის მრჩეველთან, იურისტთან, კახა კოჟორიძესთან ერთად ვისაუბრებთ. კახა, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. პირველ რიგში მსმენელისთვის ეს გასაგები რომ იყოს, რას ნიშნავს ადმინისტრაციული ხელშეკრულების სისტემა და რითი განსხვავდება ის ჩვეულებრივი საჯარო მოხელეების პირობებისგან, რითიც ისინი არიან დასაქმებულები, რა განსხვავება ამ ორ მოცემულობას შორის? დიახ. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ მე უკვე 3 წელი არის დაახლოებით, რაც პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომელი აღარ გახლავარ და მრჩეველი არა ვარ პრეზიდენტის, ახლა ვეწევი კერძო საადვოკატო საქმიანობას, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის და იმ ადამიანისთვის, რომელიც დაახლოებით 3 წელი მუშაობდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, მნიშვნელოვანია რა ცვლილებები მოხდება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და ნებისმიერ შემთხვევაში ცხადია დაინტერესებული ვარ როგორც ადამიანი და ქვეყნის მოქალაქე და იურისტი ეს სწორი სამართლებრივი ფორმებით ხდებოდეს თუ არის საჭირო ცვლილებები ამა თუ იმ ორგანოში. მე დღეს გამოცხადე რომ რა თქმა უნდა ნებისმიერ შემთხვევაში შესაძლებელია ნებისმიერ ორგანოში ოპტიმიზაცია კადრების, მაგრამ ეს კადრების ოპტიმიზაცია ცხადია არ ნიშნავს ყველა თანამშრომლის ავტომატურად გათავისუფლებას. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი სამართლებრივადაც და მორალურად ვფიქრობ. რაც შეეხება ახლა თქვენს კითხვას კონკრეტულად ადმინისტრაციულ ხელშეკრულებასა და საჯარო სამსახურის შესახებ კანონით გავრცელებულ იმ ასეთ გარანტიებს შორის, რაც არსებობს საჯარო მოხელებთან მიმართებაში, ძირითადი განსხვავება არის დაცულობის თვალსაზრისით, ხო? ადმინისტრაციული ხელშეკრულებით დასაქმებულ ადამიანის დაცულობა, სამართლებრივ დაცულობას გულისხმობ, არის გაცილებით ნაკლები, ვიდრე საჯარო მოხელის, ანუ იმ ადამიანის, რომელზეც საჯარო სამსახურის შესახებ კანონი პირდაპირ ვრცელდება. მაგალითად, აი მარტივად რომ ვთქვათ, თუ მოხდება პრეზიდენტის ადმინისტრაციის ყველა თანამშრომელის გადაყვანა ადმინისტრაციულ ხელშეკრულებას, ხო, შესაძლებელია ეს მოხდეს ადმინისტრაციული ხელშეკრულების დადება 1 თვის ვადით. და 1 თვის როგორც გავა, ყოველგვარი დამატებითი ახსნა-განმარტებების გარეშე ყველა ის ადამიანი, რომელიც ვადიან კონტრაქტს მოაწესებს, გათავისუფლებულად ჩაითვლება. და შესაბამისად ეს არის ცხადია პრობლემური, მაშინ როცა საჯარო მოხელის გათავისუფლებასთან მიმართებაში კანონი ადგენს როგორც კონკრეტული საფუძვლის არსებობას, არ შეიძლება რომ საჯარო მოხელე, ასე ვთქვათ, რაიმე კონკრეტული საფუძვლის გარეშე გათავისუფლდეს თანამდებობიდან, უნდა არსებობდეს კონკრეტული რაღაცა დარღვევა, რომელიც ედება ხოლმე გათავისუფლებას საფუძვლად. და ამ შემთხვევაში ფაქტიურად ერთის მხრივ პრობლემურია, რომ ყველა ადამიანის უსაბუთოდ, უმიზეზოდ გათავისუფლება გახდება ამ კანონპროექტის კანონად ქცევის შემთხვევაში ერთის მხრივ და მეორე პრობლემა კიდე ის არის, რომ ადმინისტრაციულ ხელშეკრულებაზე რადგან გადავა პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებიო, როგორც ამ კანონპროექტში წერია, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ მომავალ პრეზიდენტს და მის ადმინისტრაციას შეიძლება კონკურსის გარეშე მიიღოს ახალი თანამშრომლები სამსახურში. პირდაპირ წერია, რომ ადმინისტრაციული ხელშეკრულებით დასაქმებული პირი კონკურსის გარეშე შეიძლება იქნეს მიღებული, რაც ასევე პრობლემურია, ცხადია, ხო? კონკურს იმიტომ ადგენს საჯარო სამსახურის შესახებ კანონი, რომ ბევრი ადამიანი დაინტერესებული, რომელიც ფიქრობს, რომ აკმაყოფილებს ამა თუ იმ თანამდებობაზე არსებულ მოთხოვნებს,
ერთმანეთს შეეჯიბროს და ბიუჯეტით დაფინანსებულ ორგანიზაციაში რაც შეიძლება მაღალი კომპეტენციის, კვალიფიკაციის, გამოცდილების ადამიანები მუშაობენ და როდესაც ხდება ეს თვითნებური გადაწყვეტილება ყოველგვარი მსგავსი შერჩევის გარეშე, ხო, მაშინ ჩვენ ვერ მივიღებთ კვალიფიციურ კადრებს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, რაც ცხადია მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის ზოგადად. მსმენელებისთვის გასაგები რო იყოს, ვიტყვი რომ ეს ადმინისტრაციული ხელშეკრულებით ხდება პირადად პრეზიდენტის, პარლამენტარების, მთავრობის წევრების და პრემიერ-მინისტრის თანაშემწეების, ფაქტობრივად თანაშემწეების და მათი ამ თანაშემწეების აყვანა, რომელსაც ცხადია პირადად ეს კონკრეტული ადამიანები ირჩევენ, იქიდან გამომდინარე, ვინ ჭირდებათ კონკრეტულად თანაშემწეებისთვის, ან მარტივად გასაგები რო იყოს. შესაბამისად, როდესაც დიახ გისმენთ. ანუ ზოგადად კი თქვენ რა ბრძანეთ ესია, მაგალითად მე გახდით პრეზიდენტის, ჩემს მაგალითზე რო გითხოთ, რომ მე გახდით პრეზიდენტის მრჩეველი და ჩემთან არსებობდა ხელშეკრულება, რომელშიც მითითებული იყო, რომ ჩემი უფლებამოსილება დამთავრდებოდა მოქმედი პრეზიდენტის უფლებამოსილების დასრულებისთანავე და მე არ მექნებოდა არანაირი სამართლებრივი პრეტენზია, რომ მომდევნო პრეზიდენტისთვის მე ვთქვა, რომ აი რა, ანუ სამართლებრივად მე დავა ან ასე შემდეგ. კი, როდესაც ადმინისტრაციულ ხელშეკრულებაზეა საუბარი, აქ არის საუბარი უშუალოდ იმ გუნდის წევრებზე, რომელიც ამათუ პრეზიდენტს თუ პოლიტიკური თანამდებობის პირს თავის უფლებამოსილების განხორციელებას ისჭირდება და აქ ლოგიკა გასაგებია, რომ ეს უახლოესი გუნდის წევრები იყვნენ ხელშეკრულებით ასე ვთქვათ, მიბმული უშუალოდ იმ პოლიტიკური თანამდებობის პირთან და დასრულდეს მათი უფლებამოსილება ამ პოლიტიკური თანამდებობის პირის სამსახურებრივი ვადის ამოწურვისთანავე დაუშვათ. მაგრამ როდესაც აი ეხლა პრობლემა რატო არის ამ დაანონსებულ ცვლილებასთან მიმართებაში? პრობლემა არის იმიტომ, რომ არა მხოლოდ გუნდის წევრებზეა აქ საუბარი, ხო? ყველა თანამშრომელზეა საუბარი. ყველა თანამშრომელზე, რომელიც გუნდის წევრი არ არის, ასე ვთქვათ, უშუალოდ მრჩეველი არ არის და შეიძლება სხვა ისეთ საქმიანობას ახორციელებდეს, რომელიც არანაირ მას არ ნიშნავს და არ გულისხმობს ამა თუ იმ კონკრეტულ პოლიტიკურ თანამდებობის პირთან. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არიან ადამიანები, რომლებიც წინა პრეზიდენტის და იმის წინა პრეზიდენტის დროსაც მუშაობდნენ ადმინისტრაციაში, არიან კვალიფიციური თანამშრომლები. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმასაც, რომ შესაძლებელია ოპტიმიზაცია საჭირო იყოს, მაგრამ იქ ნამდვილად არსებული კვალიფიციური თანამშრომლების ავტომატურად სახლში გაშვება არის კატეგორიულად მიუღებელი, ზოგადად საჯარო სამსახურის იდეა და აქცია რა არის, კონსტიტუციური მეხსიერება და კვალიფიციური კადრები ჭირდება სამსახურს იმისთვის, რომ მან ნორმალურად იფუნქციონიროს და როდესაც პოლიტიკური ცვლილებები თან შეიძლება იწევდეს ყველა თანამშრომლის სამსახურიდან გაშვებას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ინსტიტუტი შეთერხებულად იფუნქციონირებს ასეთ პირობებში და მთლიანობაში დაზარალდებიან მოქალაქეები, რომლებიც გარკვეულ სერვისს ღებულობენ ამა თუ იმ სახელმწიფო ორგანოს ფუნქციონირებისგან. ასევე მე ვფიქრობ, რომ დავის შემთხვევაში თუ პრეზიდენტ თუ დაუშვათ ეს ცვლილება შევაძალაში და პრეზიდენტის ადმინისტრაციის მოქმედი ყველა თანამშრომელი გათავისუფლდება დაკავებული თანამდებობიდან, ამ შემთხვევაში მათ ექნებათ სამართლებრივი დავის შესაძლებლობა და ყოველ შემთხვევაში სამართლებრივი თვალსაზრისით მათ ექნებათ წარმატების შანსი და დაეკისროს დაუშვათ ბიუჯეტს ამ განაცდურის ანაზღაურება, რაც დამატებითი გადასახდელი იქნება ბიუჯეტისთვის და რა თქმა უნდა ეს არის მთლიანობაში არასწორი მიდგომა ამ საკითხისადმი. დღეს ჩვენ მონახეთ და მოვისმენთ ამ დღეებში, რომ სახალხო დამცველმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ძალიან ბევრმა ადამიანმა გააკრიტიკა ეს დაანონსებული ცვლილება და მე იმედი მაქვს, რომ პარლამენტი მთლიანობაში მას არც არ დაუჭირს. გარდა იმისა, რომ კვალიფიციური კადრების პირდაპირ სახლში გაშვება შეიძლება მოხდეს და დაზიანდეს ერთი მხრივ საქმე, მეორე მხრივ ამ ადამიანის უფლებები, ვინც უკვე მუშაობენ, რეალობა არის ის, რომ დაახლოებით ეს იმას ნიშნავს, სამინისტროებიდან ყველა თანამშრომელი მინისტრის შეცვლის შემდეგ რომ გაუშვა, ხო? რა თქმა უნდა, ეგ იგივე, მსგავსი ანალოგია შეგვიძლია გავაკეთოთ.
დიახ, და ეს არათანაბარ პირობებში არაყენებს ამ შემთხვევაში დასაქმებულ ადამიანებს. კონსტიტუციური თვალსაზრისით, ალბათ კონსტიტუციაც ირღვევა და შეიძლება კონსტიტუციაშიც დავა არა მხოლოდ სამოქალაქო წარმოება, არამედ კონსტიტუციური დავაც აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. დიახ, სამოქალაქო სასამართლოში ამ კანონის ძალაშესრულის შემთხვევაში რთული იქნება ამ დავაზე პერსპექტივა მხოლოდ საერთო სასამართლოებისთვის მიმართვის შემთხვევაში საჭირო იქნება საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვაც და საკონსტიტუციო სასამართლოს ექნება შესაძლებლობა რომ ეს კანონი თუ ის კიდევ ერთხელ თუ კანონად იქცა არაკონსტიტუციურად მცნობს. კონსტიტუციით გარანტირებულია შრომის თავისუფლება და შრომითი უფლებების დაცულობა სხვათა შორის კონსტიტუციის მოქმედ რედაქციაში ისიც კი წერია რომ სახელმწიფო ხელს უწყობს ადამიანებს დასაქმებაში და ეს კანონპროექტი კი ხელს უწყობს არა დასაქმებაში, არამედ უმუშევრად დარჩენაში. რაც თქმა უნდა უკავშირდება ადამიანის უფლებებს, უკავშირდება მათ დაცულობას, უკავშირდება მათი ოჯახის ინტერესებს და აი ასე ერთი ხელის მოსმით ადამიანებს თქვენს ორი ანალოგი მოიყვანეთ, რომ ნებისმიერი პოლიტიკური ცვლილება განსაკუთრებით მაშინ როცა ეს ცვლილება საპარლამენტო არჩევნების შემდეგ იცვლება მთავრობა და ასე შემდეგ იგივე ლოგიკით შესაძლებელია ყველა სამინისტროს და ყველა ნებისმიერი საბიუჯეტო ორგანიზაციის ყველა თანამშრომლის შეცვლა და რა თქმა უნდა ეს იქნება თალთახად არასწორი დამაზიანებელი სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით დამაზიანებელი ქვეყნის იმიჯისთვის, დამაზიანებელი ადამიანის უფლებებისთვის და იმ კონკრეტული ადამიანებისთვის, რომლებიც მუშაობენ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. და დამაზიანებელი ასევე დასაქმების მაძიებელთათვისაც, ვინაიდან კიდევ ერთხელ ეს ცვლილება გულისხმობს, რომ დასაქმება ახალი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეიძლება მოხდეს კონკურსის გარეშე. შესაბამისად ძალიან მაღალი კვალიფიციური ადამიანები დარჩნენ დაუსაქმებლები ისევ და შერჩევა მოხდეს ახლა დასაქმებული ადამიანების სხვადასხვა ნიშნით, როგორც არაერთ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ხოლმე, ხო? არაპროფესიული ნიშნით, არამედ სხვა რაიმე ნიშნით, ნათესაობის და ასე შემდეგ ნიშნით, რაც არის არასწორი ხალხი. დიახ, რაც კიდევ სხვა პრობლემაა და ბევრჯერ გვისაუბრია ამ თემებზე. ძალიან დიდი მადლობა კახა, ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სამართალმცოდნე კახა კოჟორიძე, პრეზიდენტის ყოფილი მრჩეველი. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ, როგორც ყოველთვის ვსაუბრობთ ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენებზე. ჩვენ გადაცემის წინა ნაწილში ვისაუბრეთ ახალ ინიციატივაზე, რომელშიც პარლამენტშია ინიცირებული და გულისხმობს პრეზიდენტის თანამშრომლებისთვის პირობების შეცვლას, მარტივად რომ ვთქვათ, რაც ანათარაბან პირობებში აყენებს თანაც საჯარო მოხელეებთან. ახლა მეორე ასევე ხმაურიან საკითხზე უნდა ვისაუბროთ, ეს არის მიწის უცხოელებზე გაყიდვაზე დაწესებული მორატორიუმის მოხსნა, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ეთერშია კონსტიტუციონალისტი ალიკა კუპრავა, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ალიკა, როგორ აფასებთ აი ძალიან ერთი საზოგადოების ერთი მცირე ნაწილისათვის ძალიან მიუღებელი გახდა საკონსტიტუციო სასამართლოს ეს გადაწყვეტილება. თქვენ როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას? ჯერ ამით დავიწყოთ საუბარი და შემდეგ გადავიდეთ თვითონ პრინციპზე, რაც უკვე ახალ კონსტიტუციაში საკმაოდ მკაფიოდ არის ჩარაწერი, რომ აღარ იქნება შესაძლებელი მიწის უცხოელებზე გაყიდვა. დიახ, გისმენთ. ეს პირველი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოსი, ანუ ეს ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს ერთი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის, ეგრე კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით და არსებობს ორი განჩინება, ანუ ბოლო განჩინება, რომელიც რამდენიმე დღის წინ იყო მიღებული და 2014 წლის გადაწყვეტილება ავსტრიის მოქალაქის მატია უტერის საქმესთან დაკავშირებით. დიახ. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ განმარტა საკუთრების უფლება, ანუ 21 მუხთან დაკავშირებით დღეს მოქმედი კონსტიტუციის რედაქციის და 57 მუხთან მიმართებაში, რომელიც უცხოელი სამართლებრივ რეჟიმთან დაკავშირებით აკეთებს მითითებას, სადაც წერია, რომ უცხოელები სარგებლობენ თანაბარი უფლებით გარკვეული გამონაკლისის უფლებებს დათქმას აკეთებს კონსტიტუცია
ძირითადად შემთხვევაში არის პოლიტიკური უფლებები, რიგი სოციალური უფლებები, საკუთრების უფლებას ვერ ვაკუთვნებთ ვერცერთ ზემოთ ჩამოთვლილ კატეგორიას. ანუ საქართველოს კონსტიტუციის თანახმად პრინციპში და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენის ყველა ფორმის, მათ შორის მემკვიდრეობის სამართალ სუბიექტი არის უცხოელი. 2012 წლის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოპასუხე მხარემ უფლების შეზღუდვის ლეგიტიმურ მიზნად დაასახელა აგრარული სექტორის გაუმჯობესება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ქვეყნის უსაფრთხოება და მისი სუვერენიტეტის დაცვა. ანუ ეს ლეგიტიმური მიზანი, რის მისაღწევად სახელმწიფო კონკრეტულად კი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების შესახებ მიწის კანონში არსებობდა რაღაც ტიპის შეზღუდვები, ერთი შეძენასთან დაკავშირებით და მეორე მემკვიდრეობით მიღების შემთხვევაში ასეთი პირი ვალდებული იყო 6 თვის განმავლობაში ეს მიწა გაესხვისებინა საქართველოს რეზიდენტ პირზე. თუ 6 თვის განმავლობაში ის ამას არ გააკეთებდა, მაშინ ექსპროპრიაციის წესით სახელმწიფო ჩამოართვენა, შეზღუდავდა მის საკუთრების უფლებას. ანუ რეალურად არ არის საკუთრება დაცული, არ იყო უბრალოდ საკუთრება დაცული, ხო, ამას ნიშნავს. კი ბატონო, საკონსტიტუციო სასამართლომ ლეგიტიმურ მიზანთან დაკავშირებით თქვა, რომ ანუ აგრარული სექტორის გაუმჯობესებასთან მიმართებაში თქვა, რომ სახელმწიფოს მსგავსი ფუნქციის შესრულება თანაბრად ეკისრება როგორც უცხოელთან, ასევე საქართველოს მოქალაქეთან მიმართებაში, ხოლო რაც შეეხება სუვერენიტეტთან დაკავშირებით, საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ სახელმწიფოს გააჩნია სუვერენიტეტი საკუთარ ტერიტორიაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ სამართლებრივ სივრცეს, მათ შორის საკუთრების უფლების შინაარსა და ფარგლებს თავად განსაზღვრავს. ამავე დროს, კერძო საკუთრების არსებობა ვერ იქნება განხილული სახელმწიფოს სუვერენიტეტის რაიმე ფორმით დამცრობის შესაძლებლობა. თუმცა აქვე აღნიშნა საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ ზოგადად κάθε კატეგორიის მიწაზე, ან მიწის ნაკვეთზე, რომელზეც საკუთრების უფლება არსებობს, თავისი სტრატეგიული მნიშვნელობიდან გამომდინარე შესაძლოა წარმოადგენდეს სახელმწიფოს უსაფრთხოების ნაწილს. თუმცა ზოგადად სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა ასეთად ვერ იქნება განხილული. ანუ ყველგან მაგალითად ასეთი სტრატეგიული მნიშვნელობის მიწის ტუსი შეიძლება კონდეს, მაგალითად საზღვართან და ასე შემდეგ. მაგრამ ზოგადად არამიზიანად სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას უთქვა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ. შემდეგ უკვე იყო მორატორიუმი ზოგადად სახელმწიფოს მიერ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავების მოტივით, რადგან საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ეს მორატორიუმი იმეორებს ზუსტად შინაარსობრივად იგივეს, რაზეც თეორია კონკრეტის საქმეში სასამართლომ თქვა, რომ აღნიშნული დებულებები არის არაკონსტიტუციური და დღეს უკვე გვაქვს მოცემულობა, როდესაც ინაუგურაციის შემდეგ შედის ძალაში ახალი კონსტიტუციის რედაქცია, რომელიც კონსტიტუციის ტექსტზე ადგენს შეზღუდვას სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე საქართველოს მოქალაქეობის არ მქონე პირებისთვის. ბოლო გადაწყვეტილებაში საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ გასაჩივრებული ნორმა არის იგივე, ანუ იდენტური შინაარსის, ანუ ჩათვალა ეგრეთ წოდებული გამძლეო ნორმად და გამოაცხადა შესაბამისად არაკონსტიტუციო და ასეთი განხილვის გარეშე და საკონსტიტუციო სასამართლომ ამავდროულად მიუთითა, რომ ის ხელმძღვანელობს კონსტიტუციის მოქმედი რედაქციით და ის არ იბოჭება ასამოქმედებელი კონსტიტუციის ტექსტით. ანუ კონსტიტუციის ასამოქმედებელი რედაქცია დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების მიღების პერიოდისთვის ვერ იქნება მისთვის სამართლებრივი რეჟიმის დამდგე. დიახ. შედეგად ვიღებთ ესეთ მოცემულობას, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ეს ბოლო გადაწყვეტილება იმოქმედებს ახალი კონსტიტუციის რედაქციის ძალაში შესვლამდე, ხოლო ამის შემდეგ უკვე თავად კონსტიტუცია უცხოელის სამართალ სუბიექტობის საკითხს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწასთან დაკავშირებით განსხვავებულად ადგენს. აჰა, დიახ.
ეს დარჩენილი დრო ძალიან ცოტა, ვიდრე ახალი კონსტიტუცია 16 დეკემბერს ამოქმედდება პრეზიდენტის ფიცის დადების მომენტიდან. დრო რამდენად საკმარისი იმისთვის, რომ თუნდაც იმ კონკრეტულმა ადამიანებმა მოახერხონ იმ პრობლემის მოგვარება, რაც ჰქონდათ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სადაო საკითხია, როდესაც ხდება აი ამ დაშეზღუდვების დაწესება, ხო? თუ კი საქართველოს მოქალაქე დაკარგავს მოქალაქეობას და მას აქვს ეს საკუთრება. უნდა ჩამოერთვას მას და აღარ არის მისი საკუთრება. აი ეს არის ძალიან ერთ-ერთი ნათელი მაგალითი იმისა, რომ მოუგვარებელია ფაქტობრივად და ღიად ტოვებს პრობლემას განსაკუთრებით საკუთრების უფლების დაცვის თვალსაზრისით. კი, ანუ ბოლო მოსარჩელების შემთხვევაში ეს არის პროკოპი, სავიდი და დიანა შამანი, ისინი იყვნენ საქართველოს მოქალაქეები. მათ საბერძნეთის მოქალაქეობის მიღების გამო დაკარგეს საქართველოს მოქალაქეობა და აქ ცოტა უდნა განსხვავებული სიტუაცია იყო, იმიტომ რომ ისინი კანონიერად ფლობდნენ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას და ერთ შემთხვევაში თუ არ ვწდები მემკვიდრეობით ჰქონდათ მიღებული სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა და მათ უარი უთხრეს ასეთი მიწის რეგისტრაციაზე, იმის გამო რომ ისინი არ იყვნენ საქართველოს მოქალაქეები. რაც შეეხება იმ დროებით პერიოდს 9 დღიან ვადას პრინციპში საკონსტიტუციო სამართლის გაწევრების მიღებიდან გასათვალისწინებელია ერთი ფაქტორი, ანუ არასამუშაო დღეები და მეორე ფაქტორი თვითონ სახელმწიფოს მიდგომა, სახელმწიფომ შეიძლება შექმნას თელევიგი ბიუროკრატიული პრობლემები ამ ადამიანებს და დაელოდოს კონსტიტუციის ახალი რედაქციის ამოქმედებას, რაც თავისთავად უკვე გამორიცხავს ამ ადამიანების მიერ უფლების დარეგისტრების შესაძლებლობას. მით უმეტეს აქ ამ შემთხვევაში მდგომარეობას ართულებს ის გარემოება, რომ კონსტიტუციის ახალ რედაქციაში მითითებულია, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენის დროებით მიღების საგამონაწილო შემთხვევას არეგულირებს ორგანული კანონიება. აი ეს ორგანული კანონი კი არის ინიცირებული საქართველოს პარლამენტში, მაგრამ სამუშაო ვერსიის სახით არსებობს მხოლოდ და არ ვიცით კანონმდებელი რა სახის საგამონაწილო შემთხვევებს დაადგენს. ანუ ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანებისთვის უკეთეს შემთხვევაში გარკვეული პერიოდით უფლება იქნება ფიქსიური ხასიათის, მათ შორის საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილება და უარეს შემთხვევაში შეიძლება კანონმდებელმა მიიღოს ისეთი რეგულაცია, რაც გამორიცხავს საერთოდ ასეთი მიწის რეგისტრაციის შესაძლებლობას. გასაგებია. დიდი მადლობა ალიკა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. მსმენელებს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო კონსტიტუციონალისტი ალიკა კუპრავა, რომელთან ერთადაც საუბრობდით უცხოელებისათვის სასოფლო დანიშნულების მიწის მიყიდვის აკრძალვაზე ერთი მხრივ და მეორე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელმაც გააუქმა მორატორიუმი ახალი კონსტიტუციის ამოქმედებამდე. ახალი კონსტიტუცია კი სულ რამდენიმე დღეში 16 დეკემბერს ამოქმედება, მას შემდეგ რაც პრეზიდენტი ფიცს დადებს და ახალი კონსტიტუცია უკვე ახალ რეგულაციებს აწესებს. სწორედ ამაზე საუბრობდა ალიკა კუპრავა, კონსტიტუციონალისტი, რომელიც ამბობს და ძალიან ბევრის მოსაზრებაა, რომ ეს სფერო განსაკუთრებულ დარეგულირებას საჭიროებს, იმიტომ რომ არის ქვეყნები, რომლებიც სადაც აკრძალულია გაყიდვა, თუმცა მეორე მხრივ შეიძლება პრობლემები შეექმნათ ადამიანებს საკუთრების უფლებების დაცვით. ჩვენ გადავდივართ უკვე ჩვენს შემდეგ სტუმარზე. ჩვენი სტუმარია პარლამენტარი სალომე სამადაშვილი, გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი, ერთ-ერთი ლიდერი, რომლის Facebook პოსტმა გამოიწვია ცოტა არ იყოს გაუგებრობა. ჩვენ მას ამ საკითხზე ვისაუბრებთ მასთან, თუმცა მანამდე დღეს პარლამენტში მომხდარ არეულობასთან დაკავშირებით ქალბატონო სალომე, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის, განსაკუთრებით როდესაც პარლამენტში ასეთი დაძაბული სიტუაციაა მთელი დღის განმავლობაში. როგორ შეაფასებთ და რა იყო რამ განაპირობა ის დაპირისპირება, ფიზიკური დაპირისპირება, რაც დღეს პარლამენტში ვიხილეთ, პირდაპირ ეთერები იყო ქუთაისიდან. მადლობს მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მენელს. TikTok პარლამენტში ნახეთ ის, რაც ნახეთ არჩევნებზე, ეს არის ხელისუფლება, რომელსაც სურს ძალადობის ჩაახშოს ქვეყანაში ოპოზიციური ხმა და ნახეთ, რომ სწორედ ძალადობის მთავარი შემოქმედი არის ხელისუფლება
ამ ძალადობამ დღეს გადმოინაცვლა სწორედ პარლამენტის დარბაზში. ეს იყო ძალიან სამარცხვინო დღე პარლამენტის ისტორიაში, როდესაც ოპოზიციონერი დეპუტატების გამოსვლას მოგვა ესეთი ფიზიკური თავდასხმა ხელისუფლების და მათი სატელიტი პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლისგან, როგორც დღეს აღინიშნა პარლამენტში, ესეთი აგრესია პოლიტიკური ძალისგან, რომელიც თითქოს უნდა ზეიმობდეს გამარჯვებას უკანასკნელ საპრეზიდენტო არჩევნებში, აჩვენებს ერთადერთს, ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ მათი, ასე ვთქვათ, ძალაუფლება დგას სწორედ ძალადობაზე, დაშინებაზე და არა რეალურ მხარდაჭერაზე საზოგადოებაში. და ნიკამელია და ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია დღეს პარლამენტში წარმოადგენს 800-მდე ადამიანს ჩვენს ქვეყანაში და ხელისუფლებას წეთილი უნდა ინებოს და ისწავლოს მოსმენა ჩვენი სათქმელის, რომელიც ასახავს სწორედ ჩვენი ამომრჩევლის პოზიციებს პირველ რიგში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ამ განმარტებისთვის, რაც დღეს პარლამენტში ხდებოდა. თქვენი Facebook პოსტი ამ თემაზე გვინდოდა ჩვენ გადაცემაში თქვენი ძირითადი სტუმრობა, უბრალოდ დღეს დაპირისპირებამ გამოიწვია ცოტა თემიდან გადახვევა. ნიშნავს იმას თუ არა, რომ თქვენ და გაერთიანებულ ოპოზიციას გაქვთ სხვადასხვანაირი მიდგომები, თუნდაც აქციების გამართვასთან დაკავშირებით? არა, ჩემი პოსტი არ შეეხებოდა არანაირ თვითონ აქციის გამართვის საჭიროებას, ვთქვირო კონსტიტუციური უფლებების ფარგლებში ყველა სახის პროტესტი არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავაფიქსიროთ, რომ ის რაც მოხდა ამ არჩევნებზე, ამას არ შეეგუება დემოკრატიული ოპოზიცია ქვეყანაში და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რომ არაფერი საწინააღმდეგო მე არ მაქვს აქციების, მივიღე მონაწილეობა კვირას სამართლ აქციაში და ჩემი სურვილი იყო რომ და არის რომ მივიღე მონაწილეობა 16 დაგეგმილ აქციაში. ჩემი დავნილი, ასე ვთქვათ, შეეხებოდა იმას, რომ გამიმეჩნია მე პირადად სწორედ იმისთვის, რა უნდა იყოს ამ აქციის თავარი სულისკვეთება და რამდენადაც აქცია დაგეგმება ინაუგურაციის, ასე ვთქვათ, დღეს. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ დღეს დაგეგმილ აქციაზე ჩვენ, ასე ვთქვათ, არ მოვახდინოთ მარგინალიზაცია იმ უზარმაზარი მხარდაჭერის, რაც მიიღო ჩვენმა კანდიდატმა უკანასკნელ არჩევნებში და ეს კანდიდატი ნამდვილად მოიგებს ამ არჩევნებს თავის თვალზე დემოკრატიული არჩევნები რო ჩატარებულიყო, მაგრამ ჩვენ დაგვასწრეს გამარჯვება და ჩვენ, ასე ვთქვათ, არ გაგვეკეთებინა ისეთი გზავნილი, რომელიც ერთის მხრივ დამაბნეველი იქნებოდა ფიქრობ საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც და მეორეს მხრივ ასე ვთქვათ გააჩენდა დარს რაღაცა ოპოზიციურ ერთიანობაში, რომელიც გაძლიერდეს და განმტკიცდეს ჩემი შეხედულებით. და რაც თავარია, უნდა იყოს გზავნილი ჩვენი აქციის სამომავლო მოქმედებებზე მიმართული და მე ჩემი პოზიცია ის იყო, რომ ჩვენ შევიკრიბებით 16-ში და ვიტყვით, რომ არ ვაღიარებ საუნდერაბიშვილ პრეზიდენტად და ჩვენი პრეზიდენტი არის გრიგოლ-ვაშაძე, ამ განცხადებას არანაირი შედეგი არ მოყვება და ამიტომ ეს არ შეიძლება რომ იყოს აქციის გზავნილი და გავს აქციაში მონაწილეობის აზრი და ასე ვთქვათ, ჩემი პირადი შეხედულებით გავს აქციაზე დასწრებას აზრი, ჩემი აზრით მოკლებული ექნებოდა. მაგრამ როგორც ჩანს, ეს არის ასე ვთქვათ, რაც თავარია თვითონ გრიგოლ-ვაშაძის აზრით, რომ ეს არ უნდა იყოს ამასის სულისკვეთება, მე ესე გავიგე მისი დღევანდელი ბრიფინგი, გაერთიანებული ოპოზიცია, როგორც ჩანს, ბევრად უფრო სერიოზული დავნილებით აპირებს, რომ გამოვიდეს ამ აქციაზე და რა თქმა უნდა, ჩემი სურვილი არის, რომ ამ აქციაში მონაწილეობა მივიღო. ეს ასე ვთქვათ, მე არ გამიყენებია ეჭვქვეშ აქციის მიზანშეწონილობა თავისთავად, აქ საუბარი იყო, რა იყოს დავნილი ამ აქციისგან უნდა ყოფილიყო ის. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა.
განმარტებები ყოველთვის არის ხოლმე საჭიროდასაც კითხვები ჩნდება. დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და ამ განმარტებისთვის. ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო პარლამენტარი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი სალომე სამადაშვილი, რომელმაც სწორედ იმ პოსტთან და თავის Facebook გვერდზე გამოქვეყნებულ პოსტთან დაკავშირებით ისაუბრა, რამაც რამდენიმე დღის წინ გამოიწვია გაუგებრობა, სადაც სალომე სამადაშვილი ამბობდა, რომ აქციების გამართვა უნდა ემსახურებოდეს რამდენიმე მიზანს და მისი აზრით ის თუ კი აქცენტი გაკეთდებოდა იმაზე, რომ ვაშაძია პრეზიდენტი და არა და გაიგზავნებოდა მესიჯები მხოლოდ იმაზე, რომ ოპოზიცია თვლის სალომე ზურაბიშვილს არალეგიტიმურად, ეს დააზიანებდა გაუგებრობას გამოიწვევდა საერთაშორისო საზოგადოებაში და იქნებოდა დამაზიანებელი. ამის შესახებ მან განმარტება გააკეთა და თქვა, ახსნა, რას ემსახურებოდა ეს პოსტი და ის აქციაშიც მიიღებს მონაწილეობას. ახლა ხაზი არის სატელეფონო ხაზი არის გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი ბაჩუკი ქარდავა. მოგესალმებით ბატონო ბაჩუკი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენთან ვისაუბრებთ თქვენს გეგმებზე, რომელიც დღეს გაჟღერდა, რას აპირებთ და რატომ მიიღეთ ასეთი გადაწყვეტილება, რომ რამდენიმე ადგილას გაიმართოს ეს საპროტესტო აქცია და რას გააპროტესტებთ აი ამ აქციაზე და რა იქნება თქვენი მოთხოვნა? მოგესალმებით რადიოს მსმენელს. პირველი რიგში მინდა გითხრათ, რომ ესეთ კაფეოდ გადაწყვეტილებას დავახსენებდი რამოდენიმე ადგილას აქციის გამართვასთან დაკავშირებით. ოფიციალური საპროტესტო აქცია, აქციონების შედეგების გაპროტესტება მოხდება ძირითადად თელავში და გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერი იქნება 16 დეკემბერს თელავში. რაც შეეხება სხვა ლოკაციებს, სხვა ქალაქებში აქციებს, ეს არ არის გაერთიანებული ოპოზიციის პოზიცია, მინდა დავაზუსტო, არის რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია და ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომელსაც სურვილი ჰქონდა გაებართა აქციები სხვადასხვა ქალაქებში. ბუნებრივია პრობლემა ამაში არანაირი არ არის, უბრალოდ პასუხისმგებლობას ამ აქციებზე ეს ადამიანები იღებენ. რაც შეეხება 28 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის ტოტალური გაყალბებისა და ნამდვილად აქციის გამართვას და პროტესტის გამოხატვას იმასთან დაკავშირებით, რომ სალომე ზურაბიშვილი არის არაარჩეული, არამედ ბიზნეს ივანიშვილის მიერ დანიშნული პრეზიდენტი, ეს გაერთიანებული ოპოზიცია აღმართეს საპარეს თელავში. გასაგებია. და თქვენი მოთხოვნა რა იქნება? აქციის მთავარი მოთხოვნა ეს იქნება პროტესტი იმისა, რომ არჩევნები გაყალბდა და იქნება სალომე ზურაბიშვილის არალეგიტიმურად გამოცხადება, თუ ეს იქნება თქვათ იგივე მოთხოვნები, რაც ოპოზიციის მხრიდან უკვე გაჟღერებულია საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით? მოგეთ დავიწყებ პირველი რაც შეეხება ლეგიტიმაცია და არალეგიტიმურობას პრეზიდენტის, ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია გითხრათ, რომ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ეს იყო ერთ-ერთი გამონაკლისი იმ ხარისხით, გაყალბების ხარისხით, რაც საქართველოში ჩატარდა. ეს იყო ძალიან ტოტალურად გაყალბებული არჩევნები, სადაც ძალადობა, უთანასწორობა, უსამართლობა იყო მაქსიმალურად გამოყენებული, დაშინება, ფარულობის დარღვევა და ძალიან ბევრი დარღვევა, რომელიც ახლოს არის და ხშირ შემთხვევაში სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს. სწორედ ამიტომაც ეს აქცია შეიძლება გავყოთ ჩვენ ორ ნაწილად. ერთი ეს არის ბუნებრივად დაფიქსირება პოზიციის, რომ ეს აქციონები არის გაყალბებული და როგორც გითხარით, ეს გამეორდები უბრალოდ ქართული ხალხის მიერ არის არჩეული სალომე ზურაბიშვილი, არამედ ეს არის ბიზნეს ივანიშვილის არჩევანი მხოლოდ ეს ერთი და მეორე. ბუნებრივია ჩვენ აქედან გამოსავალს ხედავთ იმაში, რომ ქვეყანაში ხალხს უნდა დაუბრუნდეს ხელისუფლების ცვლილებისადმი საარჩევნო გზის ნდობა. ეს არ იქნება მხოლოდ 16 დეკემბერი, გაგრძელდება ინაუგურაციის ახლა რაღაც მხოლოდ საპროტესტო აქციის, ბევრი მიმართულებით ვაპირებთ ჩვენ მუშაობას. საბოლოო მიზანი ბუნებრივია არის, რომ მივახციოთ ქვეყანაში აი ამ სწორედ არჩევითობის პრინციპის დაბრუნებას. აქვე დავაფიქსირებ პოზიციასაც, რომ მაშინ როდესაც 20 ნოემბერს ქართულმა ოცნებამ საქართველოს ხელისუფლებამ თავი გადაახია ქართულ ამომრჩევლის კონსტიტუციას, ბიულეტენიც და ყველაფერი, რაც შეიძლება კანონთან იყოს კავშირში,
ბუნებრივია თვითონ საზოგადოებაში არსებობს საკმაოდ მაღალი პროტესტის განცდა და ჩვენ ის პოლიტიკური და რომელიც ითვალისწინებს რომ პასუხისმგებლობა როგორც სახელმწიფოს ასევე თავისი ანონსების წინაშე ვარდებულია ხარიაუბას იმ პროტესტს რომელიც არის საზოგადოებაში თუმცა შეეცდებით სპეციფიკად გავაკეთებისათვის რომ ეს ყველაფერი ხოსტებოდეს კონსტიტუციის დემოკრატიის მიღებული კანონის ბაზაში. ეს აქცია იქნება მრავალრიცხოვანი თუ იქნება ჩვეულებრივი თქვათ აქცია როგორ ფიქრობთ როგორ გეგმავთ ამ აქციას? ეხლა ეს ალბათ ხო ხდებით არა მაგალითად დაიწყო აქციები აქცია პრეზიდენტის შეიქმნა 400 ადამიანი შემდეგ გაიმართება დეკემბერს საპროტესტო აქცია სადაც გაიზარდა პირველი მოწმობა გაერთიანებული ოპოზიციის ოპოზიციის შემოგვიყვება ადმინისტრაციებში ცნობილი განხორციელების და ადამიანների არჩევნების ჩატარების შესახებ მეგულისობარი დეკემბრის საპროტესტო აქცია რუსთავზე ხელისუფლებას ძალიან უნდა რომ მცირე რიცხვად გაასაღოს მაგრამ რეალურად 25 ადამიანი შეიძლება მეტიც იყო ამ აქციაზე ასე რომ რიცხვი და რაოდენობა ამ შემთხვევაში არ არის თავარი ის არის საქართველოს მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა ხარი დაუჭირა 900 ადამიანმა და აქედან 80,000 ბილეთები გაუქმეს გრიგორიასათვის ხარი დაუჭირა გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს ხოლო ის რეგიონის მიიღო სამადაშვილი მეგებული ის შემთხვევაში დაშინებით როგორც გითხარით ფარულობის დაღუპვით ამ ფარულობის დაღუპვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანები ხმას აძლევდნენ სალომე რადიშვილის დავალდებულები იყვნენ ბიულეტენი ღიად გამოეტანა და ეჩვენებინათ ქართულიოსების წარმომადგენლებს ან ტელეფონით ფოტო გადაეღოთ ხო ეს ხო არ არის არა არჩევნები ფაქტობრივად ამ არჩევნებში გაიმარჯვა გრიგორ ვაშაძე და მე მგონი როცა რაოდენობას ითვლიან აჯობებდა ქართულიოსებისგან რომ დაეთვალა ის ხმები რაც მიიღო გაერთიანებულმა ოპოზიციამ რაც მომავალში გადაუვალი გამარჯვებისათვის არია და დაეთვალოს თავისი ხმები რაც გადაუვალი დამარცხების ანტიგარია ქართულიოსებისთვის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით თქვენი მოთხოვნების შესრულებისათვის აქტიურობას როდის იწყებთ? ჩვენ ფაქტობრივად ვართ აქტიურ რეჟიმში ამ მიმართულებით მინდა გითხრათ რომ სწორედ გამომჩა ხა ერთ წელზე ვისაუბრე მაგრამ რაღაცა სხვა თემაზე მოგვიწია გადასვლა აი ორად ვაპროტესტებთ არჩევნების შედეგებს რომელიც იყო გაყალბებული და მეორე პროცესი პარალელური პროცესია ეს კონსულტაციები არასამთავრობო ორგანიზაციებთან პასუხისმგებლიან პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიებთან ჩვენ ფაქტობრივად აი ამ რეჟიმში ვიმყოფებით სადაც გვაქვს ჩამოყალიბებული სამი ძირითადი მოთხოვნა და ამის გარშემო ვარ კონსოლიდირებული სადაც მარტივად შეიძლება ითქვას რომ არის ყველა მინუს ქართული ოცნება აქ არის სამი მთავარი მოთხოვნა პირველი ეს არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა მეორე ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის ცვლილება როგორც გითხარით ისე მე საავნიშნე კიდევაც და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები მხოლოდ ამის შემდეგ იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნები და ამის სახის არჩევნების ჩატარებას 28 ნოემბრის შემდეგ და ამ ხელისუფლების პირობებში მე უბრალოდ ამის პერსპექტივას ვხედავ კიდევ ერთხელ მარტივად ყოველგვარი მიკიდმის გარეშე ყველამ უნდა ვაღიაროთ რომ 28 ნოემბერს საქართველოში არჩევნები დასამარდა და ეხლა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ქვეყანა დავაბრუნოთ დემოკრატიულ რეჟიმში იმიტომ რომ დემოკრატიის უმთავრესი პრინციპი არის სწორედ არჩევითობა გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. მსმენელებს შევახსენებთ ჩვენი ბოლო სტუმარი იყო ბაჩუკი ქარდავა, რომელიც ოპოზიციის გეგმებზე საუბრობდა, გეგმები, რომელიც დღეს გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი, ვინც ვერ მოგვისმინეთ პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ მოისმინოთ ჩანაწერი პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასოებით პატარა პოლიტიკა ჩვენ პარასკევამდე გეშვიდობებით. ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორ შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე.